Acetan cam am tineare, să mă tușirea, este titavebi, practica stucată, uhedat, zirita dat mi s-a cutreps, im șem tușiro de sat, aucționist se sita cu șezenii. Nu rog, sam șem tușiro de sat, aucționist se sita cu șezenii, le coneva, se cem tuși, hșir șem tuși, sada ohteba, intelectual mi s-a cutrea, care cam o disucată, uși tuși, sat, horeblidan, da, uke, ahal mi s-a cutres, upleva, uksrogot, se hanau, nici nu mi-ar tușa sa martru. Am uit jos să cutrebis cam utavi suplebun comare obașii mistuis cadetsema. Să se mă tău cont că ce bule bebi să cutuel se ireps cadetsotile basram denat ketil sindisiria mi sa cutre, nu ahali mi sa cutre, dar am denat ketil sindisirat plops plobeli, ar nici nu-l conebas. Da, holt că ce bule bata și ce rebi sa cutuel se ireps cadetsotile bas, nu pirul instanței se se mă tău cadetsotile ba, așa se tluar o dau home pe arșevide. Cala și dacă se ciu reguli cnes creditori și anmovali sunt hridan sa apelați o țesit de șem cum că uzene si sa sa martloșe, dar că sa vălă că dați cotile vă rode sa țicneva, dacă dați cotile vă șeva canonier cala și am șem tcoa și vi sa uprăt rode sa ți dacă ma copil da mi sa cutris sarcel da mod honaro, man asta tot mi-a fost așa de că să mă plăm tău că mă copilă sarcel de gata tot dar o mesă cu trebuie să ne ceabartes coneva ca cam tău și suple unt cum are obașii așa ce sunt hoșe ucom mereu să cum e gata etc ma axrule viseronul biuros da ucom îmi tine are obs axrule da istrasă stres ce am pierdut pe terșe va te vnepti tot rătșe chiar e chiar axrule da să canundan cam am tine are axrule beli valde bulia Movales, ca uxaunos, șetrobineva, ca nu-mi cansa scrule, ce se timp tolma sa uxilbla, cerilobituna, ca uxaunos, da un ceavarte, șetrobineva, a da șetrobineva și uxilbla, ta hnișnul, unde e knes, uada, neva oplobit, conevistat la standa ca uxirevit, da e sarisat triani, uada, amastan avem intitebuli, unde e rostul, neva oplobit ar mohteba, axruleba, nu sa axruleba purțlisa, rodis mohteba, izulebit, axruleba, nu izulebit, ca musahleba, uxilbla, unde e knes, ședeg. Imiti te buni, da, uțilele tunde ai knez concretul tarihi. Tu ne va coplobi at trianu adași al mohteba, conebis cam otavi supleba. Im șem tholași, tu uca ceavarda, mă vale să hnișnule, șed covine va da atitris vadași, mai ne va coplobi al muahtina cam otavi supleba, ca hana ca hnișnule, uca șese trebele, iciule bitia supleba mohtes. Cartea mi se rog, mă vale succes, ahmasrule, șed covine va smas, asta e valde bule bagaci, ne rog, creditor să-ți cauza, nu șed covine va imtor, creditori stați treba cam o să hlebi procese, are să auțile sau al debulă tu creditori, ar gamoți hateba, ahsrule bis procese, anu cam o să hlebi asta în de caușire, vita se ce întoși și să trebele, gata idos, ahsrule bis procese, colo, gan mi-o rebi ce întoși, tu ar gamoți hateba, sa e tot ce ți hateba, ahsrule bada, sa ahsrule bă purțele, creditor stau brundeba. Magrama, im și întoși,
tu tavad mavale ar gamoțat, da, se ce-mi trovașe, ține reșet robine, vă rog, deset, vaxen, tot cu trei cauțile, vlaticurile, vite, axurile, vis, kmeditina, vice, biunda, ikneska, cerile, akidan gamom din ari, aha, masrule, vel, suple, varceba, tavad mavale sta strebis, tam mi uhedavat, muahdinos, nu te vizi gamotane, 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 nu te vizi მიღწევით. აღმასრულებელი ადგენს აღწერის ოქმს, ანუ იქ არსებული ნივთების აღწერის ოქმს, რომელზეც ხელს აწერინებს მოწმეებს და ასევე ხელს აწერინებს კრედიტორს, იმიტომ რომ გადასცემს ერთ პირს აღნიშნული ოქმისა კრედიტორს და ასევე კრედიტორს გადასცემს იმ მოძრავ ნივთებს შესანახად, რომელიც მის საკუთრებაში იმყოფებოდა და რომელიც მოვალისა იყო. Tu creditorii uars განაცხადებს ოქმის ჩავარებაზე, ასეთი აღნიშნაც უნდა გაკეთდეს აუცილებლად. Აქვე აღსანიშნავია, რომ მოვალეს ეკისრება შემდგომ ყველა ის ხარჯი, რაც არის მის ნივთების შენახვასთან დაკავშირებით, რომელიც კრედიტორს გადაეცა შესანახად. Magram, im შემთხვევაში თუ მოვალე იმყოფება ადგილზე, მაგრამ არ ასრულებს ნებაყოფლობით, კიდევ ერთხელ უკვე იძულებთ აღსრულებაზეა საქმე, მაგრამ აღმასრულებლის კანონიერ მოთხოვნას საცხოვრებლის ან ფართის გამოთავისუფლების თაობაზე თუ არ ასრულებს და არ ემორჩილება აღმასრულებლის კანონიერ მოთხოვნას, ასეთ შემთხვევაში აღმასრულებელს უფლება რჩება აღსრულების პოლიციის ან შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი უწყების დახმარება მოითხოვს, ჩართვა მოითხოვს და ამ ფორმით მოახდინოს გამოსახლება. აქვე აღსანიშნავია ყველაზე მთავარი პრაქტიკაში რაც არის, რომ როდესაც ხდება სარჩელით მიმართვა ხელშეშლის აღკვეთასთან დაკავშირებით, კონკრეტულად უნდა იქნეს მითითებული ფართში მცხოვრები, ანუ მფლობელობის მფლობელობაშიც არის ყველა პირი, რადგან შემდგომ აღსრულების პროცესში არ შეიქმნას პრობლემა, რომ რომელღაცა პირი არ იმყოფება საახსრულებო ფურცელში. Თუმცა ამასთანავე შესაძლოა ასე დაუსრულებლად გაგრძელდეს ვიღაცის შეყვანა ჩასახლება ბინაში და ყველა ერთზე ვერ დავიწყებთ დავასხო მოგეხსენებათ. Სწორედ ამიტომ არის კანონი, როდესაც განსაზღვრავს, რომ საახსრულებო ფურცელში მითითებული პირები და მასთან მყოფი პირების გამოსახლება. Ai zustat eseti ჩანაწერი აქვს საახსრულებო წარმოების შესახებ კანონს, რომ რაღაც უსასრულოდ არ გაიწელოს ეს გამოცხადების პროცესი საბოლოოდ. Ეს არის აი სამართლებრივი, ასე ვთქვათ, მექანიზმი, რაც არის გაწერილი უშუალოდ გამოსახლებასთან დაკავშირებით, სადაც მეტნაკლებად გათვალისწინებულია ორივე მხარის უფლებები, იმიტომ რომ ეგრევე ხელაღებით სამოწმენდილზე არ აქვს აღმასრულებელს უფლება მივიდეს, თუ წინ არ უსწრებს ის მრავალწლიანი შემთხვევაში პროცესი. Კი, პროცესები თავისთავად, იმიტომ რომ თუ სასამართლოს გადაწყვეტილება არ არსებობს, რა თქმა უნდა, საახსრულებო ბიუროში ვერ გადავასახლეთ, ნუ საახსრულებო ფურცელი ვერ გამოიწერება და როგორც თქვენ წეღან აღნიშნეთ, პროცესები ნამდვილად მრავალი წელი გრძელდება, იმიტომ რომ საუბრის დასაწყისში მე წავხნიშნე პირველ ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება შეიძლება გასაჩივდეს სააპელაციო წესით, შემდგომ უზენაეს სასამართლოში საკასაციო წესით და თავისთავად ეს ყველაფერი დროს მოიცავს და უკვე საბოლოოდ გადაწყვეტილება, როდესაც იქნება მიღებული, ამის შემდგომ იწყება უკვე ის აღსრულება, რომელზეც წეღან ვსაუბრობდით. Დიახ, საინტერესოა თვითონ ის პროცესი, როგორ ხდება ახალი მესაკუთრე მევალესა და მოვალეს შორის არსებული უთანხმოების შემდეგ, ანუ აუქციონზე გატანის წესი ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც, როგორც ვიცით, არის მსგავსი ფაქტი, თუმცა ზოგადად როგორ ხდება, მაგალითად ბანკსა და მოვალეს შორის არის დავა, გავიდა სახლი, როგორც ხდები აუქციონზე, გაიყიდა და უკვე აი აქ შემოდის მესაკუთრე, ანუ რომელმაც შემთხვევით იყიდა ის სახლი, რომელიც ბანკსა და მოქალაქეს შორის იყო სადაო და რა ხდება აი ასეთ დროს, რამდენად ხშირია შემთხვევები, მაია, როდესაც არ გადის ადამიანი, რომელმაც არ შეასრულა ბანკის ვალდებულებები, შესაბამისად ვიღაცა სხვა მიყიდა ეს სახლი, მაგრამ ეს არ ტოვებს და რა არის კანონში ხარვეზი, რომ არ იყოს რაღაც
რაღაცა გარკვეული ხარვეზები, მაგალითად, გუშინ ჩვენ გვქონდა გადაცემა იმასთან დაკავშირებით, რა ხდება, როდესაც ბინას ქირავს და ამ შემთხვევაში დამქირავებელი არ გადის. აქაც დაახლოებით იგივე პროცედურებია, აქაც უკანონოდ რჩება პირი, უკვე სხვის საკუთრებაში არსებულ ქონებაში. Თუმცა ის ვადები, რომელიც არის ხოლმე როგორც წესი სასამართლოსთვის, აი ამ მიმართულებით დადგენილი ირღვევა, არის თუ არა ეს ხარვეზი და რა აძლევს თუ არა სწორედ აი მსგავსი ხარვეზი, შემდეგ უკვე გარკვეულ წინაპირობას ქმნის თუ არა, რომ აი ამ მსგავსი დავები არის ძალიან ბევრი. Სწორად აღნიშნეთ, ანუ ამ შემთხვევაში მისაკუთრის უფლებებიდან გამომდინარე, რომ გადავხედოთ, მფლობელი, ანუ არა მესაკუთრე, არამედ მფლობელი შეიძლება იყოს დამქირავებელი, შეიძლება იყოს ძველი მესაკუთრე, შესაძლოა იყოს საერთოდ ახლო ნათესავი, რომელსაც მე პატივი ვეცი და დროებით შეუშვით ჩემსაც ცხოვრებელ ფარჩი, მაგრამ შემდგომ აღარ გამოდის, მაგრამ რა ფორმით შეიძლება გავხდე მე ამა თუ იმ ქონების მესაკუთრე. ამისთვისაც რამდენიმე გზა არსებობს. პირველი, შესაძლებელია ორ ფიზიკურ პირს შორის გაფორმდეს ნასყიდობის ხელშეკრულება, შესაძლებელია აუქციონზე მოხდეს მესაკუთრის მიერ უძრავი ქონების შეძენა, შესაძლებელია ასეთ შემთხვევაში არსებობდეს, ნუ უკვე პრაქტიკაში იმდენად ხშირი აღარ არის, მაგრამ იპოთეკის ხელშეკრულება, არსებობდეს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით, რომ თუ გარკვეულ პერიოდის მანძილზე იმ თანხას არ გადაიხდი, უკვე საკუთრება შეწოდებული გირანობა და ასე აქედან გამომდინარე ბევრი ფორმა არსებობს იმისი, თუ როგორ შეიძლება გავხდე მესაკუთრე. ყველა ამ შემთხვევაზეა ზუსტად საუბარი, როდესაც საქართველოს სამოქალაქო კოდექსი ამბობს, რომ მესაკუთრეს უფლება აქვს ფლობდეს და სარგებლობდეს თავისი ქონებით ისე, რომ ხელს არავინ არ უშლიდეს. რაც შეეხება თქვენს მეორე შეკითხვას, როდესაც აუქციონი ახსენეთ, ბანკი ახსენეთ, ასეთ შემთხვევაში, როდესაც არის იპოთეკური სესხი გაკეთებული, ან არის უბრალოდ ჩვეულებრივად სესხი გაკეთებული, მაგრამ შემდგომ უკვე სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიებად გამოიყენა ამა თუ იმ ქონებაზე ბანკმა ყადაღა და ამის შემდგომ უკვე სარჩელის დაკმაყოფილების შემდგომ მოხდება აღნიშნული ქონების გატანა, რამდენიმე საკითხი შეიძლება გავითვალისწინოთ. ერთი თავდაპირველი არის ბანკსა და სესხებელს შორის არსებული ხელშეკრულება. იმიტომ რომ ძირითადად ხელშეკრულებაშივე არის ხოლმე გაწერილი ვალდებულების შეუსრულებლობის შემთხვევაში რა პროცედურებია გასავლელი. ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია არსებობდეს, რომ პირდაპირ აღსრულებას მიმართოს ისე, რომ სასამართლო გამარტივებული აღსრულება, როგორც კანონმდებლობა იცნობს. შესაძლებელია თუ სანოტარო, ანუ ბანკი არ არის და კერძო პირებს შორის არის სანოტაროს ბიუროს მიერ, ანუ ნოტარიუსის მიერ მოხდეს აღსრულებო ფურცლის გამოცემა, ესეთი შემთხვევა შეიძლება იყოს. მაგრამ თუ ხელშეკრულებაში წერია, რომ არის სასამართლო, დავის მოგვარების ერთ-ერთი გზა არის სასამართლო და ბანკსა და მსესხებელს შორის მიმდინარეობს დავა თანხის დაკისრებასთან დაკავშირებით და ამ შემთხვევაშიც გადაწყვეტილება შევიდა კანონიერ ძალაში, ნუ ვთქვათ პირველივე ინსტანციის ან იარა ისევ სამივე ინსტანცია. ასეთ შემთხვევაში უკვე მოვალისთვის ცნობილია, რომ მას აქვს თანხა გადასახდელი წინააღმდეგ შემთხვევაში, იმიტომ რომ სარჩელში თავისთავად უნდა იქნეს ბანკის მიერ მოთხოვნილი, რომ იპოთეკით დატვირთული ქონების რეალიზაციას მოითხოვს. გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლის შემდეგ უკვე კრედიტორი მიმართავს გადაწყვეტილების აღსრულებისთვის და მოითხოვს იპოთეკით დატვირთული ქონების რეალიზაციას. აღნიშნული ქონები გაქვს, გადის შემდგომ აუქციონზე. როგორც ჩვენ გამოსახლების ნაწილში ვისაუბრეთ, რომ საახსრულებო ბიურო ვალდებულია შეტყობინება გააკეთოს ნებაყოფლობით აღსრულებასთან დაკავშირებით, სწორედ ასეთივე ვალდებულება აქვს მას სესხთან დაკავშირებითაც, რომ ჯერ უგზავნის შეტყობინებას ნებაყოფლობით თანხის გადახდასთან დაკავშირებით და აუცილებლად იმ შეტყობინებაში არის შემდგომ გაწერილი, რომ თუ ნებაყოფლობით დადგენილ ვადაში, არ ვიცი რა ვადა იქნება, 7 დღე, 10 დღე, 1 თვე, ანუ შეტყობინებაში მითითებული, თუ ამ ვადაში არ მოხდება გადაწყვეტილებაში აღნიშნული ვალდებულების შესრულება, ასეთ შემთხვევაში თქვენ სახელზე რიცხული უძრავი ქონება მიეცემა იძულებით აღსრულებაში და გავა აუქციონზე. აუქციონზე გასვლის პერიოდშიც კი მოვალეს რჩება უფლება თავადაც მიიღოს მონაწილეობა, ან თუ არ ეთანხმება აუქციონის პირობებს, მოახდინოს მისი გასაჩივრება. უბრალოდ ეს ძალიან შორს წაგვიყვანს უკვე მერე აღსრულების და აუქციონის
წესების გასაჩივრებაზე რო ვისაუბროთ, მაგრამ აი ეგრევე 60-მდილზე როგორც რო გამოსახლება არ ხდება და არ მიდის აღმასრულებელი რომ მისი გამოყვანა უნდა მოახდინოს სახლიდან, ეგრე არ ხდება ეგრევე გადაწყვეტილების გამოტანისთანავე. Ეგრევე არ ხდება უძრავი ქონების აუქციონზე გასხვისებაც და აუქციონში მონაწილეობა ნებისმიერ პიროვნებას შეუძლია და ვერავინ ვერ გათვლის წინასწარ და ვერავინ ვერ წარმოიდგენს თუ შესაძლოა შემდგომ საპრობლემო გახდეს ესე. ანუ რაღაცა გარკვეული ესეთი ქრონოლოგიურობით რომ მივყვეთ, ბანკსა და მოვალეს შორის არის დავა, რომ დავა იმასთან დაკავშირებით, რომ კი, თანხასთან დაკავშირებით რაღაცა გარკვეული პერიოდი, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი, ამის შემდეგ ბანკი უკვე იღებს გადაწყვეტილებას, რომ გავიდეს ქონება აუქციონზე. ბანკი სასამართლოს გადაწყვეტილება. ანუ აქეთ სასამართლო უწვის წინ, რომელიც ასევე შეიძლება წლები გაგრძელდეს. თუ სასამართლო, ანუ ჩვენ მაგითო გავუსვიმე ხაზი, რომ თუ ბანკსა და მოვალეს შორის არის ხელშეკრულებაში აღნიშნული, რომ მხარეებს შორის დავა გადასაწყვეტია სასამართლოს მიერ, თორე ბევრი ალტერნატივა ჩამოუთვალეთ, არბიტრაჟი, გამარტივებული აღსრულება, ხო, ბევრი ნიუანსი, და თუ სასამართლოს გადასაწყვეტია, უკვე რა თქმა უნდა სასამართლოს გადაწყვეტილებაშივე აღნიშნული, რომ დაეკისრა თანხა და იპოთეკით დატვირთული ქონება მიეკცეს იძულებით აღსრულებაში, იმიტომ რომ ბანკის მოთხოვნა თავისთავად ესეც არის ხოლმე, თანხის დაკისრება და იპოთეკით დატვირთული ქონების იძულებით აღსრულებაში მიქცევა. და ეს იძულებითი აღსრულებაა ზუსტად მე ის საფუძველი, როდესაც უკვე აუქციონზე გადის აღმასრულებლის მიერ გადის. თუმცა აქაც გარკვეული, ანუ მიდის ბანკსა და მოქალაქეს შორის დავა, სასამართლო დავა უწყვის შემდეგ, შემდეგ აუქციონი, აუქციონზეც არის გარკვეული პერიოდი მიცემული, შემდეგ უკვე შემოდის, ასე ვთქვათ, ახალი მოთამაშე, ამ შემთხვევაში მესაკუთრის სახით, რომელიც ითხოვს რაღაც ალბათ გონივრული ვადის განმავლობაში სახლის გამოთავისუფლებას და მერე უკვე მიმართავს სასამართლოს. Da, აი აქ იწყება კიდევ ახალი სასამართლო დავების მთელი კასკადი და შემდეგ ის პროცესები, რომელიც თავში აღნიშნეთ აღსრულებასთან დაკავშირებით. კი, ძირითად შემთხვევაში სწორად აღნიშნეთ, რომ როდესაც ახალი მესაკუთრე შეიძენს აუქციონზე ფინანს, თავისთავად საწყის ეტაპზე შესაძლოა არ იყოს გონივრული ვადა, შესაძლოა იყოს ეს ინდივიდუალური მხარეებს შორის. ის რა თქმა უნდა პირველ რიგში უკავშირდება საკუთრებაში მცხოვრებ პირებს და სთხოვს ნებაყოფლობით დაცლას. ხშირ შემთხვევაში პრაქტიკა, როგორც გვიჩვენებს, აძლევს ხოლმე განკუთვნილ ვადას, ეს არის 3-6 თვე, ანუ საჭიროებიდან გამომდინარე. და აი ამ ვადის, ოღონ ეს ვადის მიცემა ზეპირსიტყვიერად ხდება, რა თქმა უნდა, და აი ამ ვადის გასვლის შემდგომ უკვე მესაკუთრეს ერთადერთი გზა გარჩება, რომ სამართლებრივი დავა მოიწყოს და მოითხოვოს საკუთრების გამოთავისუფლება მფლობელისგან. იმ მფლობელისგან, რომელიც არ არის მესაკუთრე და არც უფლება არ აქვს ფლობდეს მის საკუთრებას. აი სანამ დავასრულებთ საუბარს, მე მინდა კონკრეტულ შემთხვევებზე ვისაუბროთ, სადაც საკმაოდ ხანგრძლივ პროცედურებზე ვისაუბროთ, რაც შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის საკმაოდ მძიმე პროცესი მესაკუთრისათვის, რომელმაც სრულიად კანონიერი გზებით შეიძინა რაღაცა კონკრეტული ქონება. ამ შემთხვევაში არ არის მხოლოდ თვითონაც ჩამოთვალე, მაია ის შემთხვევები, როდესაც შეიძლება დამქირავებელი არ გადიოდეს, გირავნობის, ეგრეთ წოდებული გირავნობის ხელშეკრულების დადების შემთხვევაში არ გადიოდეს კონკრეტული პირი, შეიძლება მოახდინო რაღაცა იმ ადამიანების შესახება, რომელიც არის უსახკარო იმ კონკრეტულ შემთხვევაში და შემდეგ აღარ დატოვონ, უამრავი შემთხვევა არის მსგავსი. აი ამ ყველაფრის შემდეგ ის პროცესები, რომელიც არის საკმაოდ გრძელვადიანი, იგივე სასამართლო დავა აღსრულებაზე გადასვლა შემდეგ უკვე ამ საქმეებისა, ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ მდგომარეობიდან გამოყავს მესაკუთრე, ანუ ყველა ერთნაირი ფსიქიკის არ არის და ვიღაც ცდილობს, რომ მაგალითად რაღაცა გარკვეული მუქარის ძალით შევიდეს, მე როგორც ვიცი, შესვლაც კი ასეთ დროს არის, შეიძლება კვალიფიცირდეს როგორც დანაშაული. აი რას
sunda eritos mesakutra, miuhedeva timisarom, vade bi alisak maut hangrtsliwi, da is vicitrom da da elo, da shedleba tuararom, scausi dawe, bib iriki chemotrialdes, mesakutri satinam, de gota dai raunda gai tualistinos mesakutra. Getan khmebi, maka am shemtkhovashi, martla tsalian mishnolovania, rogorc mesakutris mdgomareoba, ise klobelis mdgomareoba, imto ro sakmaut rtulia, emotsiuri tualsazrisit, orivestvis rtulia. Holod mesakutrisa stuis araris rtuli, mistuisat zalian rtulia. Is faktiro procesebi itseleba droshi, es aris ert-erti khelis shemshleli emotsiuri fonistvis, rogorc tsexan aghnishne, magram storet magito visaubret amdeni tu ra procedurebi unda gaiaros mesakutrem, rata kanonieri iqos es qvelaperi. Tsinaamdeg shemtkhovashi tu is sheuratsqopas miaqenebs fizikuri ikneba, sitqveri ikneba, ar vichi ra formit ikneba mukharas tu kanakhortselebs, ratkma unda es uqo sva danashaulia, sva sakmeze gadavtivat. Gushin tsavatsqdis sadgats Kira gadamikhade skrini do amimoceri sa Kira gadamikhade torem tmebit gamogatrev mag anu es aris uqo mukhare es aris uqo sva danashauli imto ro kanondebloba tsalsakhat ambobs shen rogor unda daitsve sheni kanonieri uplebebi rodesats shen sakutreba saptkhe ekheba tumtsa es ar gatslebs imis uplebas ro shen me pirovnulat shemekho pirovnulat damemukro an chemi khoneba da azianu am shemtkhovashi imto ro im shenobashi im partshi sadats me vtskhovrob chemi mozravi nivtebia da, shen, tundats mesakutre iqo, ar gaqs kanonis sabrzelze, mati dazianebis, ganadgurebis, ki, arts garet gamotanise, imto ro, chem sako, chem mplobelobashi, shesulis upleba, ar gaqs, imto ro, shesatsulo ik ragats dazianedes, ragatsa gaphuchdes, nu ar vitsi, zalen bevri shesatsulo arsebobdes, soret amitom aris ro ეს პროცედურა, რაც დავიწყეთ თავიდან ბოლომდე, აუცილებლად გასავლელია. Თუმცა ის, რომ პროცესები დროში იწელება, რამდენიმე ფაქტორიდან გამომდინარეა. ერთი, რომ ყველა საქმე ინდივიდუალურია, თავისი სირთულიდან გამომდინარე, ამასთანავე სარჩელის მიღებას და წარმოებასაც თავისი გარკვეული ვადები აქვს. Თავისი გარკვეული ვადები აქვს და ამას პლუს ემატება ისიც, რომ სასამართლოები ცოტა მეტად დატვირთულები არიან და დროში ჭიანურდება პროცესის ჭირი. Რაც ეს საქმეები, როგორც ვიცი, უნდა განიხილებოდეს დაჩქარებული წესით. Დიახ, თუმცა ამ შემთხვევაში ხშირად არის შემთხვევა, როდესაც ეს რაღაცა გარკვეული პერიოდი, გარდა იმისა, რომ ვიღაცისთვის ემოციურია და ცუდ შედეგამდე მიდის, არის შემთხვევები, როდესაც პირიქით მორიგებით შეიძლება დასრულდეს, მიეცეს ორივე მხარეს რეალურად გააზრების საშუალება და რაღაცაზე შეჯერდნენ, ანუ მინუსები უფრო მეტი აქვს მესმის ვიდრე პლუსი იმას, რომ დროში იწელება, მაგრამ ვერანაირად ვერ იქნება გამართლებული მესაკუთრის მხრიდან, ვერც მუქარა, ვერც შანტაჟი, ვერც ძალადობა, ვერც იძულება, იმიტომ რომ შესაძლოა მერე მის მიმართ სხვა სახის პასუხისმგებლობა დადგეს და აქედან გამომდინარე ყველას ერთადერთი გზა რჩება, რომ მხოლოდ სამართლებრივ ჩარჩოში და სამართლებრივი გზით ვაწარმოოთ სამართლებრივი დავა. Იმიტომ რომ საბოლოოდ მოგვარებადია, დროში გაწელვადია, მაგრამ ნამდვილად მოგვარებადია. Დიახ, მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, იმისათვის, რომ ეს პროცესები, რომელიც წინ უძღვის ხოლმე მსგავსი ტიპის დავებს, გავიარეთ ესე დეტალურად და მაყურებლისათვის უფრო ადვილად აღსაქმელი ხდება და ბოლოს და ბოლოს აუცილებელია მიიღონ ხოლმე ჩვენგან ის რჩევები, თქვენგან ის რჩევები, რომელიც მათ სამომავლოდ იმედი არ რომ არ გამოადგებათ, მაგრამ თუ დასჭირდათ, იმედი შემთხვევაში გაახსენდებათ. კი, იმედი მაქვს, რომ ნამდვილად არ დაფჭირდებით, თუმცა კონსულტაციისთვის შეუძლიათ ნებისმიერ დროს მომართვა და ჩვენი დახმარების მიღება. Მადლობა. Მადლობა თქვენ ნახვამდის. ნახვამდის.